თაბათიანეთიდან ჯიჯეთის გავლით 10 კილომეტრში მთის ფერდობზე შემორჩენილია ხმალას მე-6 საუკუნის ტაძარი. ხმალას ტაძრის აღმოსავლეთ მხარეს ჩანს ტაძრის ნანგრევები, რომელიც ვაკე ფერდობზეა გაშლილი. 10 ტაძარი მთაში ომიანობის დროს მიუვალ ადგილზეა ნაშენი. სიწმინდეები დაცული იყო დიდი გალავნით, რომელიც დროთა განმავლობაში მიწასთან სწორდებოდა. შემორჩენილია ტაძრის მცირე ნანგრევები. Ამ ადგილას ჩვენი წინაპრების ზემო მხარეს ეძახოდნენ. ეს პაროლი იყო, რომ არ გაიგო მტერს სად მიდიოდა გლეხი. ხალხი მტერმა მოაგნო ნაშენი სიწმინდეები და დაარბია ტაძრები, მაგრამ ამით ვერ შეაყრია ქართველი ერს სიწმინდე. მთის მოსახლეობა სხვადასხვა ხაზს ლოცულობდა, ამიტომ იყო სხვადასხვა წმინდანის სახელობის ტაძარი. თიანეთის და ასევე სხვა რაიონის მოსახლეობა ყოველწლიურად ხატობის დღესასწაულს აღნიშნავს. ილოცება გვარი იჭრება ქადა სანთელთან ერთად და იკვლება კურატი, ასევე იკვლება ცხვარიც. როდესაც გვარი ილოცება წინათღეთ ადიან მთაში, სავალექსა სახიფათო და წვენისგან დარიცხილია. Kurate, ახლა სოფლებიდან ფეხით მიხავთ. აუცილებელია ღამე გაათიოს საკლამა. ტაძრის წინათღარი წერის ქადას და ლოცავს გვარს და იმ ადამიანს, ვის სახელზედაც იკვლება კურატე. მიე ჩვენი კაცს, ვედრება, ქეხვედრება და გევედრება უფალო შენა. მიე თიგახარება, მიე თიგამარჯობა. Ჩვიდობა მიე თი, თიგამთელი მიე თი, პირველი ხიათ ხავარი, ადამიანი პირველი ისი ჯამწერი ყოფილა თურმე. ჩვიდობა იყვეს, კარგი ბეტკის მათ მიე ჩვენი კაცს, დიდება შენ თავუფალო ხმალა მთავარო. მიღებული იყვეს ჩვენი კაცს, საკლავი ქადა სანთელი ხმალა მთავარო, იესო ქრისტე ჯვარო. ქეხვედრებიან, გევედრებიან, მამათ პაპანდან მოსული, ძმათა და ძმისშვილებითა, ხელი მოუმართე ყველასა მგელიანებსა, ჩვენი კაცს ოჯახსა. Дебца, дмебца, шоблебца, дидеба, шента упало, шену хмана в товару. Георго бисмалу, Мариан тунда, пишо бисмалу. Картага да паре умешло, мет подагру чошло. Мерто дидеба, мерто гамарджоба, гахарева, гамравлева, чем уника шло. Карги бет кисма тимокце, шен махмана в товарма. Мирებული იყო თქვენი ქადა სამთელი, ნატვენატვებში ბარაქა მოქცე შვილო, ავისულები, ავიფათერაკები მაღალ მაღაცინოს, მერთმად დაგროჩოს, შენი დები ყოყავ შვილო. ძმები? არა. ძმაც მოქცე ღმერთმა, დებიცა ყუნე და ძმებიცა ბევრები, მერთმად დაგროჩოს. Мерто дидеба, мерто гамарджоба, гахарева, гамравлева ჩვენი კაცს. ისმინე დიდება შენსა. ჩემო ხმალა მთავარო, შენ სახელზე მოსულა იესო ქრისტე ჯვარო, დიდება შენსა.